Ვის მინისტრმა აუტისტური სპექტრის დარღვევის მქონე მოსწავლეები მოინახულა და მათ საჩუქრები გადასცა. 76 საჯარო სკოლაში ინტეგრირებული კლასი ფუნქციონირებს, სადაც 10-მდე ბავშვი სწავლობს. ინტეგრირებული კლასი აღჭურვილია სპეციალური სასწავლო რესურსებით. ინკლუზიური სწავლება საქართველოს განათლების სამინისტროს ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. დღესვე თამარ სანეკიძემ სკოლაში მოსწავლეთა მისაღები ასაკის შემცირებაზეც ისაუბრა. მინისტრის განცხადებით კვლევის შედეგად დადგინდა, რომ 5 წლის ბავშვები სასკოლო მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდნენ. ეს არიან ბავშვები, რომელსაც სჭირდებათ თანადგომა, საჭიროა მათთან ურთიერთობა, დახმარება მათთვის იმაში, რომ მოხდეს მათი სოციალიზაცია და სრული ჩართულობა. ძირითადი ფუნქცია ამ ინტეგრირებული კლასის არის ის, რომ ბავშვებმა შეძლონ კომუნიკაცია თავიანთ თანატოლებთან და ადაპტირებული იყვნენ სრულად საგაკვეთილო პროცესში.